მეცო სოპრანო ნინო ავალიშვილი შემოგვიერთდა. მოგესალმებით ნინო. მადლობა. პირიქით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნინო გახლავთ კონსერვატორიის პირველი კურსის სტუდენტი, მაგრამ აი ვიდრე გკითხავ თუ როგორ დაუკავშირდი საოპერო ხელოვნებას და ზოგადად მუსიკას, მინდა აი ბოლო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილების შესახებ გკითხო, მაყურებელს ვეტყვი რომ ნინომ მონაწილეობა მიიღო 26 ივნისს რუსთაველის თეატრში გამართულ კონცერტში, საპატრიარქოს გუნდი წარსდგა მაყურებლის წინაშე და ეს იყო ნინოს დებიუტი, სწორედ ყოველწმინდა სამების საპატრიარქო გუნდთან ერთად. Ორი მუსიკალური ნომერი შეასრულა, როგორც ვიცი, რომ მოგვიყვე აი ამ ძალიან დიდი გამოცდილების შესახებ და შენი ემოციები რომ გაგვიზიარო. კი ბატონო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება ჩემს ემოციებს, 26 ივნისს გამართა სოლო კონცერტი სამების საკათედრო ტაძრის გუნდის და მე ჩემი დებიუტი შედგა. ეს კონცერტი ხოთაშორის შარშან გვახსოვს ყველას ვატიკანში გამართა კონცერტი და ზუსტად 1 წლის შემდეგ შემთხვევით დაემთხვა ხოთაშორის. შემთხვევით დაემთხვა რომ ახლა წელსაც 26 ივნისს მოუწია. დიახ, ზუსტად 1 წლის თავზე რუსთაველის თეატრში წარმოადგინეს იგივე პროგრამა. კი ბატონო. თითქმის იგივე. თითქმის იგივე შეიძლება რაღაცა სკოპატარა. მე შევასრულე ახალი ნაწარმოები მერაბ გაგნიძის ტექნოლოგია ნომერი პირველი და იოსებ კეჭაყმაძის აქედანა და შენამდე შევასრულე ასევე არაჩვეულებრივ სოლისტთან ერთად თორნიკე არჩვაძესთან ერთად სამების გუნდში მღერის და აი ძალიან ბედნიერი ვიყავი იმიტომ რომ ჩემი ოცნება იყო ოცნებებს ესე არ ვამბობ ხოლმე წინასწარ სულ მეშინია ხოლმე რომ იქნება არ ახდეს იქნება რა ხდება მაგრამ არ ვიცი, აი ბედის ვარსკვლავზე ვარ მართლა დავადებული. ნინო, აი რაც შეეხება უკვე სულ პირველ ნაბიჯებს თქვენი და მუსიკისა ერთმანეთთან, აი როგორ დაიწყო, როგორ დაუკავშირდით, დაუკავშირეთ თქვენი ცხოვრება სიმღერას. კი ბატონო, ჩემი ოჯახი, ოჯახის ყველა წევრი მღერის, განსაკუთრებით კარგად მღეროდნენ ბაბუები, მუსიკალური ტრადიციების. კი ბატონო, ბაბუები და იმ მათგან უფრო შემიყვარდა სიმღერა. შემდეგ უკვე სტუდიაში მივედი, ლურჯა ცხენები ქვია, ნანა ბალახაშვილს მოიკითხავ აქედან. მათ ძალიან დიდი როლი აქვს, თითოეულ პედაგოგს იყოს ძალიან დიდი როლი აქვს იმაში, რომ აი მეავირჩიე საოპერო ვოკალი. იქიდან მოყოლებული, აი 15 წლიდან მოყოლებული უკვე აი ვოკალი, საოპერო ვოკალი მინდოდა ძალიან. შემდეგ ჩავაბარე კონსერვატორიაში და აი კონსერვატორიაში საგუნდო მუსიკის ფესტივალი იყო. მომისმინა ერთმა არჩეულებრივმა უკვე კომპოზიტორმა საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტზეა კონსერვატორიაში თორნიკე არჩვაძემ. და როგორც კი მოусმენია ჩემი ხმა, ეხა ცოტა ისე გამოდის, მაგრამ როგორც კი მოусმენია ჩემი ხმა, მაშინვე დაუწყია ნაწარმოების დაწერა ჩემი ხმისთვის. და სადღაც გაცნობიდან ორ თვეში მითხრა რომ შენთვის შენი ხმისთვის შევქმენი ნაწარმოები, კრწანისის ყაყაჩოები ჰქვია. და შევასრულე, ეხა ბაკალავრი დაამთავრა, სახელმწიფო გამოცდა იყო და შევასრულე მან ეს ნაწარმოები. მან მესწრებოდა ზუსტად სიმონი, სიმონ ჯანგულაშვილი. და იქიდან უკვე შემოქმედებითი თანამშრომლობის დასაწყისი ეს იყო სწორედ, ხო? კი ბატონო, და უღრმესი მადლობა სიმონ ჯანგულაშვილს ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ აი მართლა არ ვიმსახურებდი ესე მგონია. მე ძალიან ბედნიერი ვარ. როგორი იყო შეფასება, რეზონანსი? საინტერესოა. ეგ მათ უნდა გკითხოთ, მაგრამ მაყურებელმა კარგად მიიღო და მსმენელმა. გამოხმაურება მოხვა კი და მაგითაც ძალიან ბედნიერი ვარ. აპირებთ რომ გააგრძელოთ ესე შემოქმედებით თანამშრომლობა საპატრიარქო გუნდთან ერთად და ბატონ სვიმონთან ერთად. რა თქმა უნდა, უარს არ ვიტყვი. თუ არის უკვე რაიმე გეგმაში ამ კონკრეტულ. ჯერჯერობით გეგმებზე ვისაუბრებ, არ მიდესაუბარი. არა, ოცნებები ისევ მაქვს და ისევ ვცდილობ რომ ავიხდინო საყვარელ ადამიანებს ეხმარებიან ამაში. ნინო, მაშინ აი ვისაუბროთ ისევ თუ როგორ ესე იგი აირჩიე საოპერო ხელოვნება პირველ კურსზე ხარ კონსერვატორიის რა ფაკულტეტზე ხარ ესეც რომ გვითხრა. სოლო აკადემიური სიმღერა, ანუ საოპერო ვოკალზე ვარ. საოპერო ვოკალზე. ხარ ეთერს გარეთ საუბრობთ და 24 წლის ხარ. აქამდე უკვე პროფესია გაქვს, ანუ ფილოლოგი ხარ და დაამთავრე
ქართული ფილოლოგია, ხო? კი ბატონო. და აი რატომ ასე გვიან, მაინც გვიანია, ხო 24 წელი კონსერვატორიის? აა მეცოსოპრანოსთვის პრინციპში არც არის გვიანი, იმიტომ რომ შედარებით გვიან ყალიბდება ხოლმე მეცოსოპრანო, გვიან ხდები შედარებით. რაც უფრო აი 23-24 წლისას უკვე კარგია ალბათ. ფიზიკასაც გააჩნია. აა ჩემ შემთხვევაში გვიან ჩამოყალიბდა ხმა მაინც და ახლა გადავწყვიტე დავამთავრე ერთი უნივერსიტეტი და ახლა გადავწყვიტე. თუმცა მანამდე მიქელაძის მუსიკალურ სკოლაში თავი. კი ბატონო, ვემზადებოდი იქ. და ახლა მთლიანად ვარ გადართული იმ საუბრო გალზე, მაგრამ არ გამომრიცხავ, არა, ძალიან კარგი სიურპრიზები გვაქვს საგუნდო მუსიკის განხრითაც. ვარ ცხეთის ქალთა გუნდში, თორნიკე არჩვაძის შექმნილი გუნდია, სხვათა შორის ესეც. ასევე ყავს ილიაონის სტუდენტური კაპელა, რომელმაც პირველი ადგილი ოქროს მედალი აიღო საგუნდო მუსიკის ფესტივალზე და ძალიან კარგ სიურპრიზებს კვირდებით, როგორც კი ახალი სასწავლო წელი დაიწყე. შევიბზეც მინდა გკითხოთ, რა არის მთავარი, აი თანატოლებს რომ ვურჩიოთ და დამწყებ მომღერლებს თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა შრომა ალბათ უმთავრესია. შრომა და კი ბატონო, და მიზანი უნდა დაისახო. აი სულ თითქმის მიზანზე ვფიქრობ ხოლმე, რომ აი როგორ მივიდე იქამდე, აი ოცნებების ასრულებას, ოცნებები, მიზნები. ორი რაღაც კი, აუცილებლად და ხდება. აი ხაც კონცერტზე რომ ვიყავი, ჩემი ოცნება ახდა. თამამად შემიძლია თქვა და მადლობა სიმონ ჯანგულაშვილს ამისთვის. საზღვარგარეთ ხომ არაპირებს სწავლის გაგრძელებას რაღაც ეტაპზე? რაღაც ეტაპზე ალბათ კი, იმიტომ რომ დიდ გამოცდილებას იღებ იქაც. და რა ვიცი, ალბათ ყველა მუსიკოს, არა მარტო მუსიკოს უნდა რომ განვითარდეს და შემდეგ ეს განვითარება და ცოდნა თავისი მოახმაროს თავის ქვეყანას. ხარაგაული ალბათ ძალიან ამაყობს. ხარაგაული ამაყობს და აი ოცნებებზე საუბარი არ მიყვარს უკითხვი, მაგრამ მაინც უნდა გკითხო, თუ არის რომელიმე კონკრეტული სცენა, რომელზეც ოცნებობ, რომ აი იქ წარსდგე მაყურებლის წინაშე. დიახ, ხარის. ალბათ ორი სცენა, მაგ ცოტა მეშინია ხოლმე მაგის თქმის, ასკალა და მეტროპოლიტენ ოპერა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი სტარტი გაქვს, ისეთი დასაწყისი გაქვს კარიერის, რომ აუცილებლად მაგ მიზანს მიაღწევ და ეგ ოცნება ახდება. მოკლედ იმერეთ წარმოვადგენ სამივე, ისე მოხდა. არ შეიძლება უიმერეთ. ნიჭიერი, ესე იგი ნიჭიერი ხალხი ვართ ეს იმერლები. აგერ პროდიუსერიც იმერელია და შინაურები ყოფილვართ. შინაურები ყოფილვართ. წარმატებას გისურვებთ ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავთ ერთად და გაგვიზიარე შენი ეს ემოცია პირველ წარმატებასთან დაკავშირებით. პირველი ისეთი დიდი წარმატება იყო, ხო, ნამდვილად შეიძლება ასე ვთქვა, საპასუხისმგებლო. გისურვებთ მონდს შემდგომშიც დიდ წარმატებებს და შევახსენებთ მაყურებელს, მეცო-სოპრანო ნინო ავალიშვილი საუბრობდა სტუდიაში.